Ახლა არის ივნისი. Ახლა გვიანღამდება. Მოგონდება ბავშვობა, ეს ცამაში სხვა იყო. Ამ მაღლობზე ველოდი ქრისტეს გამოცხადებას. Მერე თეთრმა სიჩუმემ ეს იმედი წაიღო. Მიუხედავად ამსევდიანი, იმედისაგან დაცლილი სიტყვებისა, ტერენტი გრანელის ღრმა მწუხარებასა და უიმედობაზე რომ მეტყველებენ. Მიუხედავად იმისა, რომ უაღრესად ფაქიზი სულიერი სამყაროს მქონე პოეტი გამუდმებით იმსხვრეოდა რეალობასთან შეხებისას, იგი მაინც გრძნობდა უფლის მყოფობას სამყაროში და საკუთარ სულში. თითქოს ერთია ეს მზე და მიწა, ყველგან ღმერთია, ღმერთო დამიცავ. Გამუდმებით საკუთარ ფიქრებსა და ტკივილს მიცემული პოეტი, რომელიც ძნელად ემჩნევდა მიმდინარე მოვლენებს, საშინელი ჟამით შეძრული წერდა. ციხეში ვზივართ, გარეთ მთვარეა. მოვიდა ქარი, ხეში არხია. Და საქართველო ეს ის მხარეა, სადაც ცოცხალი ხალხი მარხია. ქართველი გმირის, ქაქუცა ჩოლოყაშვილის სიკვდილს იგი ასე გამოეხმაურა. Მათ საქართველო დღეს გულში დაჭრეს. Ახლა ძნელია სულის მიგნება. ტერენტი გრანელის საკვირველი ფენომენი ძალიან დიდხანს იყო დაუფასებელი. მისი პესიმიზმი უცნაური შიშით აღავსებდა მკითხველს. თუმცა უდავოა, რომ მისი შემოქმედება მაღალ პოეზიასთანაა წილნაყარი. მისი მარტივი და პირდაპირი სიტყვა გულამდე სწუდება მკითხველს და პოეტის ფაქიზ სულს ააშკარავებს. ორ სექტემბერს ყოვლადწმინდა სამების ტაძართან არსებულ ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში პოეტის საღამო გაიმართა. საღამოს თავად უწმინდესი და უმეტარესი პატრიარქი ილია მეორე ესწრებოდა. მე მახსენდება მისი შემოქმედებიდან ერთ-ერთი ულამაზესი ფრაზა, რომელიც ექსპრომტ მიუძღვნა შალვა დადიანს. ბატონო შალვა, არამსთო კაცმა, ბავშმაც კი იცის ჭამა და ჩაცმა. შენ სიღატაკეს არის ნობ ალბათ, რომელიც არის პატარა ჯვარცმა. ტერენტის პოეზიის საიდუმლოება მის ტრაგიკულ ცხოვრებაში მდგომარეობს სწორედ. ტერენტი გრანელი ჩვენ მოგეხსენებათ, განსაკუთრებული პოეტია და განსაკუთრებული პიროვნება. Ანგელოზია მასში და თვითონ არის ანგელოზი. Და საოცარი პოეზია, სადაც ეხმაურება გალაქტიონი და ეხმაურებიან ერთმანეთს. Ve dikhas ardaizqeb saubars mishesakhem tsvida madli sulisa tsvidisa ipos masan da chventan misilo svebit medav tsere aseti mokle lotsva davighale davighale modi chemtan upal. Ყოველი ადამიანი, ყოველ ადამიანს აქვს თავისი ჯვარი. ეს ჯვარი ბოლომდე უნდა მივიტანოთ ჩვენ. Და არის შემთხვევა, როცა ადამიანი ვეღარ მიდის, ეცემა. Агар ахс зала ром гамсело ставис игза да айам дрос стхов супас ро ме вегар моди вар шента моди чемта мупа шен моди чемта теренти гранел сахс шесанишнави ситпеби
მიწის ცხერით დაიღალა მთვარე. მთვარე დაიღალა, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაიღალოთ. და თქვენ გეძლევათ ასეთი ლოცვა კურთხევა, რომ აი ამ სიტყვებზე მიწის ცხერით დაიღალა მთვარე. Am sitemize cerilobit da cerilobit, vizat şengizli yatırat kralda da vizat sorunları gerkdebat. Da saçukrat galgum çetme. Neki de vertkal vime vore burum. Çen araguaks da gris ukleba. Çen unda vikot ძლიერი და ვიქნები ძლიერი. რადგან ჩვენ არაერთხელ ვახსენეთ აქ, რომ ძალიან ახლოს არიან გალაქტიონი და ტერენტი გრანელი, მომავალ პირისათვის მოამზადოთ გალაქტიონი. ავად ვიყავ. Цукал ვკვდებოდი. ალბათ მიგონებს ახლა ზოზიანი.